ბოტოქსიანები კლინიკას აყაჩაღებენ. კი, გენო, კი. შენ რო ქალი გამომიგზავნე, მაგას თუ რამე შემეძლო, ყველაზე დიდი მკერდი გაუკეთე ძმაო რა. ხო იცი გულს არ დაგწყვიტა მე არაფერში. კი ბატონო, კერდი გავუდგები. რა არის უპასრავა? ჯაცვა და ხელევზევი. დროზე! ბოდიში ვესაუბრები, დაჯექით და დამელოდეთ რა. ხო, გენო. კოჩი. ხო ბიჭო, ახლა შენი გამოგზავნილი რას ამბობ? ნებისმიერ რამეს, ნებისმიერ რამეს. არა, ტუჩებიც გაუგზავნე. რატომ ვერ დროზე დაწვა! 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 დაწვა თორე დაგაცლი ამ იარაღს თავზე შუქზე! წევარ, მეტი რა გავაკეთო კაცო, წევარ. ა და წექი უკვე? ხო, წევარ. მე ხო ვერ ვხედავ გოლოდ კარგად ამ ფილერების გამო და დროზე! გავიგე, წევარ. მოთხოვნები გვაქვს? გავიგე, რა მოთხოვნები გაქვთ? ან ეს იარაღი რად გინდათ კაცო, დამაგებინეთ. ეს იარაღი იმისთვის მინდა, რომ ჩემ მოთხოვნებს თუ არ შეასრულებ, შუქს გაგიხრიტავ და სისხლს დავღვრით. ხო, იგე ჭო, ე. გავიგე, გასაგებია. ხო, რა გვინდა ეხლა გეტყვით, რა ჩემი მოთხოვნებია 2 მილიონი დოლარი, ნახევარი ტონა სილიკონი, თვითრინავი და გრავინა, გაიგე ბიჭო? გრავინა რაც გინდა აღად. და გავევიძინე თვითრინავში, ხო იცი და უიჭვენე რა, გზა რო ის ხო. გაიგე? გავიგე, გასაგებია, მესმის ყველაფერი, თან გიცანით, ჩემი ერთგული კლიენტები ხართ და ხალხო დამიჯერეთ, აღარ გჭირდებათ ეგ ბოტოქსები და ფილერები თქვენ, დაღუპავთ ეგ ყველაფერი. ე, მოისმინე ბიჭო, შენ არავინ არ გიკითხება რა მჭირდება, გაიგე, მჭირდება, იმენა სერიოზულად მჭირდება. ორგანიზმი გთხოვს. უნდა გავიკეთოთ, გასაგებია, ყველაფერი. გასაგებია, გავიგე, ყველაფერი გავიგე. შევხედე. აი აქ მინდა ნახე, ეს ასაწევია. ჩვენი? ხო მინდა? კი, ცოტა დიდაა, აი აქ მინდა, აქ მინდა და ზედა ტუჩი მინდა, რომ აი ცოტა ცხვირს ფარავდეს. მე მინდა ხავავი, საერთოდ რო ავწიო და ეს კერდი აღარ იყოს? აღარ იყოს, მაინც. ხო, გვინდა ბიჭო, გაიგე? გავიგე, მაგრამ მაგ მოთხოვნას ვერ შეგისრულებთ, არ არსებობს ეხლა ეგეთი რაღაცა. ეხლა მოისმინე ბიჭო, იცოდე, თუ ჩვენ მოთხოვნას არ შეგისრულებთ, ყველას დაგხოცავთ რა და თუ ამ ჩვენ თავს ბოტოქსებით არ გაგვისრებთ, ჩვენ ძალიან მოწესრიგებულ თავზე პოსტა პასუხს არ ვაგებთ. რას იზამთ, გამაგებინეთ, არ ვიცი, ვერ შევასრულებ მაგ მოთხოვნას. რაღაცა, რაღაცა რაღაცა უნდა მოვიფიქროთ. რა მოვიფიქრე, რა მე? რაღაცა მოვიფიქრე. ხო. ჰა! ჰა! თუ არ შეგვისრულებ, მაკიაჟს მოვიშორებ, უმაკიაჟოდ დავენახები და ყველას დაგხოცავთ, ბიჭო! რო იცოდეთ, პატრული მყავს გამოძახებული და მოვა უკვე და დაგიჭერენ ყველას. ვინო? ძალიან რანაირად და ღილაკს დავაჭირე დაწოლისას ხელი ვიღა. რატო დააჭირე ჭა ცხენია? რატო დავაჭირე მაგიტო რომ პატრული მოვიდა. ნუ გეშინია, ნუ გეშინია. აუ ნერვიულობ ვინც გინდა ის მოვიდეს. პრობლემა არ არის. შევახასოთ. ნუ გეშინია? აი მოვიდნენ. მიშველეთ რა ხალხო! მიშველეთ! ჩაიგდე ბიჭო! ე! უყურე ამას რა! დროზე დაყარეთ იარაღი და ჩაგვბარდით. აი ეგრე აბა რა. იარაღი დაყარეთ და ჩაგვბარდით. არაფერსაც არ დავყრით, სანამ ჩვენი მოთხოვნები ბოლომდე არ შესრულდება. უკაცრავად ისა ცოტა ხმა მაღლა რა არ ისმის რას ამბობ. მე რომ მოიწიე ბიჭო ახლა ცოტათი. ხო, იმიტომ რომ მე ხმა მაღლა ვერ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ძალიან თუ ვიყვირე, დიდზე უნდა გავაღო კაცო ეს პირი და მე გამისკდება ფილერები და დაატყვევ ვაქაურობას. კარგი, დამშვიდით ყველა მოთხოვნას ავასრულებთ, მთავარია მსხვერპლი არ იყოს. აუ, არა, ის სილამაზე მსხვერპლს მოითხოვს. ძალიან ნერვიულობ, მე დადე იარაღი, არ გინდა ჩავადეთ? სად ჩავადეთ? ჩავადეთ, არა, ჩავვარდეთ. სად ჩავარდეთ? პოლიციას. ა ჩავვარდეთ? ხო, მეშინია. არა, არა, ნუ გეშინია. კაი. აი, ჩავვარდეთ. ბიჭო, არ მეშინია არაფრის, ე? გავიგე, მე ჩემთან რა გინდათ? ხო. რას აკეთებ გოგო? რას აკეთებ? გოგო, კერდისანავე ჭდევს შლიმ მაინც რა. ხო, კაი გოგო, ხარ ძალიან ჭკვიანი ხარ. რას ითხოვ თქვენი მოთხოვნები რა არის? ჩემი მოთხოვნა არის ფილერით სავსე ჩემოდანი და თვითრინავი. თვითრინავი, დიდი თვითრინავი. ისა, დიდი ბოდიში, მაგრამ ვერ ჩვენ წლებია ვითხოვთ და შემოვალ და ერთად მოვითხოვოთ. რაო? ანუ არა გვაქვს რა. კაი, მაშინ იყოს ერთი ჩემოდანი ფილერი და მერსედესის რამე ჯიპი. მარშუტკა. მარშუტკა, მარშუტკა. და მერსედესი რატო? იმიტომ რომ მერსედესი დადის რბილად და ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ამ გზებზე შეიძლება ჩაარტყას მანქანამ და ჩავიფუშეთ საერთოდ. ამიტომ მერსედესი უეჭველი, გაიგე? კარგი, ძევალი სად არის? ძევალი დაგვანახეთ. მე ვარ, მე რა, მე იქნება მიშველო? გაჩუნდი. არ ჩანს აქედან მძევალი, ტუჩი ეფარება და სხეულის სხვა ნაწილები ვერ ვხედავთ. ხო და თუ გინდათ რომ დაინახოთ მძევალი, ჩვენი ყველა მოთხოვნა შეასრულეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში კერძს გავიხეთქავ და ჰაერში ავწევ ამ კლინიკას. აუ არა რა, გეხვეწებით? აწევს, აწევს. იცოდეთ რომ მთელი შენობა ალყაშია, ჯობია ჩაგვბარდეთ და დაყარეთ იარაღი დროზე. ხო არა. რა ქნა? არა. ძალიან კარგად ვიდიხარ ხო ისე. სანამ ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, არაფერსაც არ დავყრით. გასაგებია? აუ, აუ გეხვეწები რა. ჩავბარდეთ რა, ძალიან მეშინია, მართლა რავი არ დაგვემართოს. გოგო, ნუ გეშინია. არა, რაც გვესროლა პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ჩვენი სხეულში არის ბოტოქსები და ფილერები იმდენ, რომ ბრონიჟილეტი გვაქვს ფაქტიურად და ტყვია ვერ გვეკარება ფიზიკურად, ხო? ხო და არ ჩაგვბარდებით ბიჭო! კარგით, გასაგებია. მესმის თქვენი მოთხოვნები, მაგრამ სილიკონს რაც შეეხება, მე მგონი არაფერში გჭირდებათ. თქვენ რა იცით, გჭირდება თუ არა? სნაიპერები გიყურებენ და ამბობენ, რომ იდეალური მკერდი აქვთო. აუ, კაი რა. მართლა? აჰა. ცოტა აწევა ხო არ უნდა? არა, არა, როგორც არის იდეალურია. აუ, მადლობა გადაიცი ძალიან დიდი. რა გჭირს შენ კიდევ? არა, ხო დროზე! მოთხოვნები! აუ, იცი რას ვფიქრობ? ჰა. ხვიძლი ხო არ გავიდიდო? რას ბოდავ გოგო? რატო იცი, აი ყველაფერი გადიდებული მაქვს და ერთი ღვიძლი დანჩა და ხო არ გავიდიდო ღვიძლი? აი მე რა დროს ღვიძლია, კაი რა. მოკლედ, კარგად მომისმინეთ ეხა. როგორც კი პირველი ნაოჭი გაგვიჩნდება, მოკლავთ პირველ მძევალს და ასე შემდეგ. გასაგებია? გამოუშვით მძევლები და მათ ნაცვლად მე ჩაგვენაცვლები, მე ვიქნები თქვენი მძევალი. გამიშვით რა. გვატყუეს და რაღაცას გვატყუეს. ეხლა შენ ჩართე ტვინი, რამე ისეთი მოიფიქრე რომ უთხრა რა. რაღაცას მაცადე. იდი. რო არ მოგვეწონო, აბა შენი ფოტო ჩამიგდე. მოიცა ახლავე. ჰა, იდი ტელეფონში. აჰა, ნახე, ჩავაგდე. ოი არა, რას გავს ხო? მაჩვენეთ რა. არა ხო? აუ ბოდიში, მაგრამ ძალიან უშნო ხართ. აუ რა არის იცით? ეს არის წინა კვირას გადაღებული ფოტო. აი ძალიან გასაკეთებელი მაქვს მან რაღაცეები. ეხა დავიმატე ცოტა ფილერი შუქთან, ყრიმალები ცოტა ამოვწიე და ეხა იმენა ვაფშე სხვა ვარ შენთან გეფიქსები. არ გინდა რომ დაგენახო? აუ ძალიან საყვარელია რაღაცნაირ მესაყვარლა ეხლა. ხო, მაგრამ მე მგონი გვატყუებს. ხო? რაღაცას გვატყუებს. გვატყუებს ხო უეჭველი ძმა? მე მგონი ხმა მომგატყუა. ხმა ისე არის მართლა კარგად ხმა მომატყუა. აუ მოკლედ რა ეხლა იცი რას გეტყვით? გამოუშვით რაც გითხარით ბოტოქსები და ბოტოქსების სავსე ჩანქა უეჭველი გვინდა რა და კიდე პასპორტი, ორი პასპორტი. პასპორტები ხო გვაქვს დაო? გოგო გვაქვს, მაგრამ მაშინ სხვანაირები ვიყავით, აი ეს მახინჯული ფოტოები რო ქონდა ხოლმე. სანამ გავიკეთებდით და საზღვარზე ვეღარ ვიცნობი და ამიტომ ორი პასპორტი. ორი პასპორტი. ახლავე ჩავგვბარდით, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში დავიწყებთ თქვენი დაკავების სპეცოპერაციას. აუ, დაუ რაღაც უნდა ვქნათ, თორე მართლა ცუდადაა ჩვენი საქმე რა. უეჭველი რაღაც უნდა მოვიფიქროთ, ან უნდა ჩავვადეთ. გეგმა მაქვს. რა? გეგმა მაქვს. ჩავბარდეთ. ჩავბარდეთ. ბატონო პოლიციელო, ბარდებით ორივე, შემობრძანდით და დაგვაკავეთ. ბარდებით, კარგი ზედმეტი მოძრაობის გარეშე იარაღი დადეთ თუ შეიძლება, იარაღი დაყარეთ. აი, აუ, მოიცე? იარაღი დაყარეთ თუ შეიძლება ზედმეტი მოძრაობის გარეშე, ჩემი თანამშრომელი შემოვა ეხლა. დადე, დადე, გეგმა მაქვს. კაი, რა გეგმა? აჰა. კარგი, ზედმეტი მოძრაობის გარეშე. რატო გოგო? მაცადე. რას აკეთებ? თქვენ დაპატიმრებული ხართ, გამარჯობა. რასაც ეხლა იტყვი, ყველაფერი სასამართლოზე იქნება თქვენ წინააღმდეგ გამოყენებული. კაი, მოიცა გეგმა მაქვს, აჰა, დამაკავეთ. გოგო, რა ხდება? რასო, რატო ეხლა როგორ გაიკეთე? ციხეში ყველა ოპერაცია არის უფასო. ციხეში ყველა ოპერაცია არის უფასო. ხო და ფილერებისთვის და ბოტოქსებისთვის რამდენიმე წელი უფასოდ ჯდომა ციხეში არ გვაწყობს? არ გვიღირს? ძალიან დეგენერატულად ჭკიანი ხარ. ხო მაგარი გეგმა. საიდან ხარ რამდენი გინდა იმდენი ბოტოქსი და ფილერი გვექნება. რაღაცა ინტერესის. უკაცრად თქვენთან ბარიატრიას აკეთებენ უფასოდ? რა თქმა უნდა, ყველა ოპერაცია გოგო, შენ ხო გაიკეთე ბარიატრია. გავიკეთე, მაგრამ კიდევ ინდა თუ უფასოა. კი ბატონო, აქეთ მივიბრძანეთ ბარიატრია. მე გამიკეთებე ჩემ წონაზე. რა თქმა უნდა, ქალბატონო. ჩამწერეთ რა კონსულტაციაზე. ნახვამდის კარგად, ბოდიშით რა. ხო, გეგმა. არა გუკეთე.